საომსთვის პირდაპირ ეთერში მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენ და უყურებთ გააცემას ხანზე საღამო სტუდია. დღეს ძალზე საინტერესო სტუმარი მყავს და თან მონატრებული ობიექტივისთვის ფილოსოფოსი ზაზა შათილიშვილი. საომსთვისა ბატონო ზაზა და მადლობთ რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მიუხედავად იმისა რომ რაღაც პრობლემები ქონდა ჯართულობის მხრივ გისურვებთ ჯართულობას და დიდი ხანია მინდოდა თქვენი მოწვევა ბატონო ზაზა და რატომ იმიტომ რომ დასავლეთის რაღაც ორბუნებოვანობაზე თქვენ ხმამაღლა დაიწყეთ საუბარი. აი, რასთან იყო ეს დაკავშირებული? მხოლოდ ბატონი ბიძინა ივანიშვილის პრობლემასთან და მანამდე სამშობლოს პრობლემა გვედგა ხო ჩვენ რაღაც პრობლემები ქონდა დასავლეთისგან. აი, რატო გადაწყვიტეთ რომ ხმამაღლა გესაუბრათ აი ამ ოფიციალური დასავლეთის, იცით როგორ ბუნებაზე, სიმართლეზე შეიძლება თქვას მან, აი სხვითო და თქვას რომ ეს სიცრუეა, უსამართლობაზე თქვას რომ ეს დემოკრატია და ასე შემდეგ და ეს იყო თქვენი წერილების და თქვენი განცხადებების ისეთი დედა აზრი ხო ძირითადად. გისმენთ ბატონო ზაზა? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს პრობლემა რა თქმა უნდა დიდი ხანია დგას საზოგადოდ. Მაგრამ ცხადია ომმა ამ უკრაინის ომმა ყველაფერი კიდევ უფრო გაამძაფრა და დადგა ძალიან ისეთი საკითხი ან თქვა და ასე არის ორი მხარე რომელიც ებრძვის ერთმანეთს თუ ომია მაშინ ორი მხარეა თუ ეს ომი არ არის მაშინ არის სპეციალური სამხედრო ოპერაცია თუ ჩვენ ვამბობთ რომ ომია, ომს აქვს ორი მხარე, ხო? და ცხადია რომ ეს ორი მხარეა, რა თქმა უნდა, და ხა მეტი ომი რა უნდა იყოს? ვინ არის მართალი და ვინ არის მწვანე, ნუ გასაგებია რომ ერთია ოფიციალური დისკურსი, ხელისუფლებამ ამ ენაზე უნდა ილაპარაკოს, ცხადია, იმიტომ რომ ხელისუფლებას ევალება ადეკვატურობა. აი ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება არის ადეკვატური ხელისუფლება. რომელიც ლაპარაკობს ოფიციალურ ენაზე, მაგრამ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ამში არ ჩავერთოთ. ეს არის ჩემთვის ეს არის ყველაზე მთავარი. აქედან გამომდინარე, როდესაც ვამბობთ, რომ თუ ამას ჩვენ რელიგიურად უყურებთ, აი უყურეთ რელიგიაში რაც გულისხმობ, თუ ჩვენთვის პოლიტიკა რელიგიაა, ჩვენთვის რელიგია რელიგიაა, პოლიტიკა პოლიტიკაა. ოღონდ რელიგია ჩვენთვის უფრო მაღალია, ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. წამსი გაცილებით მაღალია ვიდრე პოლიტიკა. არიან ადამიანები, ესე იგი, როგორც ამბობდა მეოცაკუნის ერთ-ერთი შესანიშნავი თეოლოგი რომანო გვარდინი, კათოლიკე თეოლოგი, ამბობდა, რომ ყველა ადამიანი ლოცულობს, მაგრამ აი განსხვავება იქ არის, ვის მიმართ და რის მიმართ ლოცულობს, ხო? აი ვიღაცისთვის არსებობს უფალი ღმერთი, როგორც ტრანსცენდენტური სუბიექტი, რომელიც არის ისტორიის წარმართული ძალა ჩვენთვის, თქვენთვის. არსებობენ ადამიანები, რომლებიც ასეთი კატეგორიებით არაზროვნებენ და მაშინ მათთვის რელიგია ხდება პოლიტიკა. სადაც დასავლეთი ეს არის უფალი ღმერთი და რუსეთი არის ეშმაკი. ამ დროს დღეს სამწუხაროდ პირი ქრისტიანი ადამიანისთვის და საერთოდ საღად მოაზროვნე ადამიანისთვის არსებობენ პოლიტიკური სუბიექტები, რომლებიც იცვლებიან და ხშირად ხრებიან კიდეც, ხო? არაფერი არ არის მარადიული და არც ერთი პოლიტიკური იდეოლოგია და არც ერთი პოლიტიკური პარადიგმა არ შეიძლება იყოს მარადიული. თუმცა ცით რა არის ეს პარადიგმები, რაღაცა სახეცვლილებები, გვევლინები, აი ნეოტროცკიზმი, ნეობოლშევიკი. მაგრამ ეს თარმე რა არის, რომ რაც არ უნდა კარგი იყოს ეს პარადიგმა. ხო. ის იცვლება, ხრება და არაფერი არ არის მარადიული. რა, რა თქმა უნდა. უინსტონ ჩერჩილის ცნობილი ფრაზა, რომ ინგლისს არ აქვს მუდმივი მეგობრები, არამედ აქვს მუდმივი ინტერესები. ეს მარტო ინგლისს არ ეხება. ყველა ნორმალურ სახელმწიფოს. აი ჩვენი ლიბერალების გასაგონად მინდა ვთქვა, რომ ეს საქართველოსაც ეხება და ყველას ეხება. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი ომი, როგორც არ უნდა შევაფასოთ, ნუ აი რომ ვამბობთ, რომ ისტორია განსჯის. რატო განსჯის ისტორია? როდესაც გადის დრო, ხრება პირდაპირ ინტერესი. სუბიექტურობა უფრო პირდაპირ ინტერესი ხრება ძალები, რომლებიც ამაში მონაწილეობდნენ და მეცაც ვიტყვი ამ მაგალითად რა სარგებელი ჰქონდათ, ხრებიან.
Da, ai o cuțin și cu leșe, am văzut obiectul Alexandre Macedoneli. Rămâne să mă galitat, tebeși, trilianii, tel mă să hlăbă am văzut, da, a hlăbut, o țetă se comli, ogear. Tatu am hlăbut curul meu. E că ți-ar putea gândi, tro, Alexandre Zelu, da, e țerat, am ganat gurebul lui ogear, e bis șulips. Horazate, Rusia cu sașunele represe, nu genocid din Boahtine, dar asta e șulips. Tumca am știți mimart tot cu niște amocidori de sătii gîrui. Sătii gîrui, rătca m-am dat cu genocidi, cu dați și cu Alexandre Macedoneli, Alexandre Macedoneli. Oh, mai este. Îți mă bucur. Anu, mă am trecut cam în dar om. Iți rătșun gunia fake newsi da usam martloba dominireba, holtsiho. Aici ne gândim din are magram, gătis dro, i-cargeba tușele bază, tu cu ai sinzapre. Da, am ismere, da, ușa, oci, oci, ormuci, asit, le șemdec. Tebe șepa sebe. Ho, șepa sebe, nu ne am dat istoriul movlenas, sazresi, tobeps, პირდაპირ საზრისი ტოვებს და ის იქცევა ბანალურ ფაქტად. Აი ეს არის რეალობა. Მაგალითად, აი 2003 წელს იყო ცნობილი ერაყის ომი, რომელიც მე მაშინ შეერთებულ შტატებში ვიყავდი და ძალიან კარგად მახსოვს, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, მახსოვს კოლინ პაუელის ცნობილი სინჯი, როცა ის ამბობდა, რომ Saddam Hussein, Aks, Timuri, Jaragiriticmas. Tako da uzeti slušanje, da tu Hollywood ma kada je go. Filmi, rom turme iz Polaperi, ali manipulacija, ta Arsimov da ori žurnalisti, romelic mašinac, a možda si mrtles. A je uzeti se ligava da berem nakon, a je rogaš Hollywood i kada je igrebs Ukrajina ze. A je sikrema si mrtles. Omul tău zatrește, zic. Magram este arăt didi șueba. Ho, am tauri momente reale, tauri momente are. Și zro, cuen tu ești cartulele bistuis, are tauri momente, isrom, cuen, cuen, la perioada ca ogă tot. Bistuis, da, ai hele suple bis, tauri, isre, rizgamot sme, Ceptis es dreondel, el supleba, are misare, bine, am aramartul lui Aluri, are aramartul lui Hidau, am... Mesaj, gătuți, mai ras, Hidau, vici, tro, esare instincti, halchis instincti, esare halchis dacbeta. Cartul ma halchma, gamuiara. Razgulis, cum? Cartul în Congo, gamoia era abhazeti somi, gamoia era tchinuali somi, gamoia era gamoia. Gamoia era ruseta nomi, ori de zgroază sa gustoș. Acine gamoclinare, ratcon, omul își ia zileba, omul își ia zileba. Are și ratcon situația, rotul se atune eu, mu ratcon. Rotul se atune, gata sarcenia, șeni identoba, șeni cultura, șeni mrzamsi, au zilebat, omiare au zilebat. Magram, როდესაც შენ ვიღაცამ უნდა შექცინოს სპერბლად იმისათვის რომ ვიღაცას მიღაბ ჩამოხადოს, ну ძალიან დიდი ბოდიში. Და თვითონ რო ნიღბიანი ამ დროს და ხუთი მიღაბი რო უკეთ. აი ამის თქმა მინდა რომ. Да. როდესაც დგება დასავლეთზე საუბარი და რუსეთზე, ну ეს კონფლიქტი ხო 500 წელია ეს ამბავი გრძელდება 1612 წლები. Polonetica da Moscovii da perispireba, atas șuidas tchrator meditlebi, șuedetica da Petre Pirvelis da perispireba, atas vas tormeticeli saprangetis da Napoleonis da Rusetis da perispireba, atas tchras tothmeti ormuza hutitlebi, Germanis da Rusetis da perispireba, tahlub tu queram, mehutem ochmedeba, eclar mehutem ochmedeba. Nu armice, te capi, ole odhim ochmedeba. Oltis tardeba da. Rusetis asa. Da sa uletis, mi se uitode. Da sa uletis lideris tamarts hebit. Ho, nu, rusetis asa. Olonete gahta provincial, cu ecane, șoedeti provincial, saprangetima
დაკარგა თავისი მდგომარეობა და გერმანია გაქრა როგორც კულტურული და ფილოსოფიური ლიდერი. Დღეს შეერთებული შტატები არ ვიცით, მაგრამ ნუ ესეთი გამოცდილებაა, ნუ გამოცდილება. არის ესეთი გამოცდილება. Ჩვენ არ ვიცით ეს ყველაფერი როგორ დამთავრდება. Მაგრამ ამიტომ ყველა ღმერთმა იცის, რა თქმა უნდა. Ის ვინც წარმართავს ამ პროცესებს, მან იცის. Ადამიანს არ შეიძლება კონდეს სრული ცოდნა, მაგრამ მას შეიძლება მოქმედება. Იმიტომ რომ მას აქვს მორალი და მას აქვს ინსტინქტი. Არსებობს ერი როგორც ორგანიზმი, როგორც ადამიანი ორი ორგანიზმი და არსებობს ისეთი მომენტი, როდესაც ადამიანი უნდა გადარჩეს. Აი არის სიტუაცია, როდესაც მან უნდა წმინდა ინსტინქტით უნდა გადაერჩინოს თავი. Არსებობს მორალური განზომილება. Არსებობს მორალური განზომილება, როდესაც მე ისე უნდა დავკმაყოფილო ჩემი ოთხოვნილებები, რომ არ მქონდეს მე ესე ვიტყოდი შინაგანი დაპირისპირება საკუთარ თავთან, ანუ სინდისთან. Ანუ სინდისის ფენომენი ჩდება, იმიტომ რომ ადამიანს მარტო ყובה და მარტო ინსტინქტები არ მართავს. არის ისეთი რაღაცა, რაც ამაზე სინდისის დეფიციტია საქართველოში. Არა, ის რა არის? თოლსოფლიოში პრობლემაა, იმიტომ რომ მიუღებელი რამ არის, რაც აფერხებს რა, რატო გაჩნდა დეპრატო, რატო ბობოქრობს დეპრესია ესე. იმიტომ რომ წინათ ამას სინდისის ხენჯნა ერქვა. Დღეს დეპრესია. ფსიქოლოგიური. ხო და ის მომენტი, მოკლედ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ დასავლეთზე და რუსეთზე და ისტორიის ნებისმიერ სუბიექტზე ისეთები როგორც არის, ბავშვი ჩინეთი, ინდოეთი, დასავლეთი რუსეთი. Თავი მომენტი რა არის ხო? ისე ვამბობ, თავის ოფიციალურ ენაზე ხელისუფლება ისე ვერ ილაპარაკებს, იმიტომ რომ არსებობს გარკვეული პირობიტობები. მაგრამ ჩვენ როგორც ხერძო ადამიანებს შეგვიძლია ვილაპარაკოთ. კი, რა თქმა უნდა, და უნდა ვილაპარაკოთ. Ну, ну, თქვა ძალიან მარტივი რაღაცა. Ну, რომ მაინც რა არის ჩვენი ყოფა წუთი სოფელი თუ არა, უდენ საწაული აღუსებელი. მაგრამ თუ სოფელს ერთხელ უნდა ბოლო მოეღოს, მაშინ ვინა თქვას მათი საქმე? ვისადღა იყოს, ხო? არის ბოროტებები, არის კეთილებები, მაგრამ ეს ყველაფერი წარიხოცება, არაფერი ამისგან არ დარჩება. ამიტომ საჭიროა, რომ ჩვენ ეს გვახსოვდეს ეხლავე. დიახ. და აი ამ წამიერ პოლიტიკურ კონიუნქტურას არ შევწიროთ ის, რაც არის ჩვენთვის ძალიან ძვირფასი და მნიშვნელოვანი, ჩვენი სამშობლო და ჩვენი რწმენა. ამაში აბსოლუტურად ვიზია. აქედან გამომდინარე, მე ესე ვიტყოდი, დასავლური კულტურა არის ძალიან დიდი კულტურა. მაგრამ ხო შეიძლება ცდებოდეს დასავლეთი, შეიძლება ცდებოდეს. ხო შეიძლება ჩინეთი იყოს მართლა, შეიძლება. ანუ ამ ისტორიულ ქარბორბალაში, ქარტეხელებში, ერები, ნაციები, იმპერიები, კულტურები, ხან სწორად მოქმედებენ, ხან არასწორად მოქმედებენ, ხან შეცდომებს უშვებენ. აქედან გამომდინარე, ისეთ სუბიექტს, ისტორიის ისეთ სუბიექტს, როგორც არის საქართველოს ქართული კულტურა და ქართველი ხალხი, რა თქმა უნდა, აქვს ჩვენ დაგუშვეს სამედიცინო შეცდომები, რა თქმა უნდა, და ამ სამედიცინო შეცდომების გამო გვიზღვევია კიდეც, ხო? გვაზღვევინა ამ გარკვეულმა ძალამ. მაგრამ არის ხოლმე რაღაცა გარდატეხის გადამწყვეტი მომენტები და თუ ერი სწორად არ იქცევა, ის ხრება. უამრავი ერი გამკრალა, უამრავი კულტურა, უამრავი ხო და ჩვენ აქამდე მოვახცეთ, რატომ მოვახცეთ? იმიტომ რომ მე ესე მგონია, ისტორია შეიძლება გამოიტანო გაკვეთილები. ხანდახან ერით გამ ძალიან ძიმენავს. აი მაგალითად ხო ჩვენთვის ისაც გიორგი მეშვიდემ და ქართულმა ხალხმა გააკეთა თემურლენგის, ეს ძალიან ძიმე მომენტი. ფაქტობრივად კულტურული კოდი ლამის შეიცვალა. მაგრამ ჩვენ შევინარჩუნეთ ქრისტიანობა. აი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი. და აი ამან გადაგვარდა ის არ დგას ეს საკითხი. ეს საკითხი სხვანაირად დგას. დღეს საკითხი დგას შემდეგნაირად. ანუ პირდაპირ ილია ამბობდა, წინათ მტერი ხმლით მოდიოდა, ახლა გარჯით მოდის. ანუ ტექნიკა შეიცვალა, ტექნოლოგია შეიცვალა. ანუ შენ ერთი მხრივ შენი რწმენა უნდა გადაარჩინო გარკვეული ტიპის გარჯით. დიახ. ეს ერთი. და ის თან ისე რომ პირდაპირ არ შეიტაკო იმ ძალას, რომელიც მოგწყობს ერთ წამში.
Ai, ha, tu când. Ai, magali da, tip, orientat zvonat, le zâmbi, știu, școală, peri, să te înagăm de gawa, cătet. All guari, e zic, ertim, hri, guari, tu când. Chiar și pleci săhmar, chiar și pleci baro, o să iese ictiva, nu știți, răgaz n-ai de pasul de câmpul de caramas, ho? E zic, îi ho chiar și pleci, nu să zargați tare, nu evident oba. Dar pildă preșeie taka, terestă mere, xalx mutxo patriotism. Teli, ati teli, arbi să meni xane iubne, oritas, nu xuti teli. Vala pre cartul să gîne bine, da, mere, o să iese vala pe imuxta. Mașinile lustă orze, dar aici sunt eronului, patriotului, pilmebis, ghirul s-a gazit și oineva. Anu, am izraz gaz. Rogoți ocupante pe itcuian, es gaz, helebis, knevas, crevis, dar am taură pe șemdec. Gătăm cu vit. Tu mă ai scăit horomele de agisuit. Ai ratul mai zdam mai ce hladar, ratul ca și de bază. Ai mai bagit hard, omi, omi, are, ise vime ori. Omi, arari și-a întrebat. S-a zucat, arari. Rogoți sictuile arari și-a întrebat, adamenis. Fizicul este horba, se întâlnește rol de ba. Magram, ar se vedea mara de ulice, ce scuze, sunt lucruri de ba. Asebe, omi are și ustati se teme moblina. Tania vedro e postmodernul, azrul nebas, sictul e gata nilia, da, sictul e are cola de tilt aromate bloba. Asebe, omi sari gata nilia, da, omi e sari, omi tamne și obi are sis, mi-i formalul de tilt zoms. Mă simt și zic, mi-au repro, tu, Ros Heraclite, it hoda, omi are cola prism șobeli, da mama. Erz ischtis, tavi suplebat, mi-au repro monebat, erz gmertebat, da mi-au repro adamienet. Anam, anu, risc m-am mi-a, șudova, șudova zgibuze, tu ken, șudova șem să zgibuze, tu ken, șudova are și nagani momente. Omi, are maradilul, gomareuba, ca să omri upis. Sam tuha. Esesia. Am tu ola zdidi, nacara mu bebi. Soplio cultura, trebuie să ne bașurăm, îți trebuie o urtită din asta. Asta e Iliada, da, Mahabharata. Asta e absolut, ce am făcut, absolut, droși, simți, dați le buli, ori cultura. Romul s-a spus, da, pini șehe, ma mașina, cum e? Absolut, da, mi-a spus, că tu ai sau țari paralelism. Sau țari paralelism. Rosa și-a întitul, Iliada, da, Mahabharata, și-a hideau, ro Arjuna, da, Achillevsi, este de Iliada. Ai amas hedeau. Da, numere amas genialuri, tanamădăruie, este filologe, biroorizare, americele, ungurile, țarbu și obis, Grigori Nadi, amas ghiciuenex. Magra, șentitor, ungurile, ghiciuenex, amas și ne gândit hedeau. Amas hedeau. Da, arăre și apucă, uite, ro, ciuenii bibliuri, istoria, îți treba omit, dar tau treba omit. Omit zeca și rizgamuț, satana, gad, ce am uagdes, da, bol omi, romeliț, garcoeus, Gasul mai secret, se dăbuie multe mașuri. S-a bolut garul. Acum când am văzut omii, s-a re, ca să vreau să-mi spun, maradul gomareuba. La ce am șui doba, s-a re, șemtoviti, droibiti, dar tu s-a re, nanduli, s-a re, omul și nagani. Adem, și gnita, șui doba. Omii sunt rosatski. Acum când am văzut, aies, șui di certili, s-a ideat cu el pe chance. Genialul Lev Tolstois, tavis genialul, nacar moebi și romelic, Iliada sa da Mahabharata ta șemdic, albatar, uelazi din nacar moebi, omisa da, șudobi și sahe, ai ca ake certili, ce ratul mi gips cutuzovi, îmi trebuie să arăpe sa keteps, is azleps, mouleneps, sa șoaleba sunt canvitardes, ise, rogor svitardeba moulena, bune privat, da is arim cioreteli, romelic, ai am carbor balași, Ești adevărat, fiți hedeaus, rachteba realurat, dar man quella periicis, ai rudis, ai sad dasuldeba Napoleonis, sidiade, sad daitskeba, gahcena, ai am džarebis, dar rudis mama asta Napoleon, dar rudis tops, dar am și dubas. Ai, nici mai mi-a vorbit, da, s-a interesat, mi-a gumat, spate. Da, s-a interesat, mi-a gumat, spate. Titul la demenșe are filosofiul momente. Rare este filosofiul moment. Este un cioretă lobiti și negani acti, dar stori de care îmi șui doba. Mere am amărtă și le-am urmă acolo, mero, tornadul ăsta modi, s-o gălăză îmi șui de certele, are tornadul centru și eu. Ai să ai și negani îmi șui doba. Care e omia, rare omia. Omia are cioeni, cioeni mudmi, om și vărți a cutar tautan. Rato, nu doar, cioeni patosebi, cioeni nebebi, cioeni soplis, adilebi. Ho, ai spală pe rearis, dar ai șignit, Da, aici să tu stai să iei, are is, erti, certili, ceșmaretim, șuidobis, uțeraubis, tam ceoleta lubis, sada ce înhedeau, rahteba sinam duleș. Anu, ce ras hedeau rom, ai
ეს ყველაფერი არის თეატრი, როგორც შექსპირი თქვა, მართლა თეატრია. რა თქმა უნდა. მართლა თეატრია, რაღაც გარკვეული ძალები ბობოქრობენ და მხოლოდ შენ ხარ მშვიდად, როგორც მაყურებელი. Ai zis de la un moment. Mergem la Guachuca, este un cartul de la Paragobara. Mergem la Guachuca, este moment, mergem la Downsaur, este Madlia. Dar este un gamul, e nu bolum. Deci, mergem la Bolivar, realurat, ce-i brzola, aristorite este brzola, și nagani, și doba. Da, și nagani, momenti, ciuretite, acte, sunt să ce-i hedeau, rahteba să-i ne-am duleși. Și la dare de leva, ierep se tipul puneba. Kimagram, e hot când din dare. Ierep se tipul de leva. Da, anu, dres, hele supreba, hedaus, da, ce se mi-a dres, amas, esmom, es a cartul halas. Hele supreba, medium cartul halas. Ai rogurski, is, schoanere, dvoic ceva, is ceva, magra, sanam, am, ai amas asrulebs, cartulii halchis dacuitas, și negând dacuitas. Am și întrebat și când am și gap, ta istorie te-a rasat gadav, ci tot un pic. Es mohsnili arabi. Es mohsnili arabi. Es ardasrulebula, es ar procesi, magra. Ai hoari raga za momenti, mod de analogie, zombidan muruan. Ai raga za culminanții, es momenti. Culminația este momentul. Să știi că tu ești moigeps, ai pe aia ce se ia. Are ragața momente, ai ragața, are intuiția, tu să știi că tu ești moigeps, ești golsul care ai dat. Ai are acest moment. Are se ha, da. Ai nimic acest moment, ero, ești bolom de unde ai fost, ce vrei anat? Robert Snobili, blogeri, Karim Karpetiani, tot de ce vrei anat unde ai fost, ar ce vrei anat unde ai fost, magra, nimic și negani, gandstaro, ai titcos ce am tu să scoală pe ridam tau, da, ce tu înga da ucit. Mesete ca asta. Mesete, da, am avut un șui de tarbor, imit un brom, da, da, i-a zăbat unde se face Azerbaidjan, s-a chitat. E gata, mă bine. Ce ne-a beuri? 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 Ai cam siupri și razgul. E ca gamut și te pășeam de gheață, zalen male. Cuiano ba, dai, cuiana tunda vihoto isrom, dres daits, dres garko, pirom nebedma, zalebma, upe da savletis, lustri rebarom, da savlet, oficialul, da savlet, sau talian mankieri, segi, samharo, da, is tant kaus, tavis kaufsat, tavis kokmepsat, mere ce n-a vada. Rogurs, hovele, da, mie, să se vede, acolo culturi, tavari, sodu, tavari, probleme, am apartat nebă. Am partea unde bași ceaurtna. Zalea nu este momentul ăia. Zalea nu bilinat cu mine. Ara, pe pipe, rogurari, bilinat cu mine. Ima sa se dare. Șuit, mă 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 ai ieșit la gamă, știi, bă. Pe mine se umpleze guelis, guelas. Ratul s-a zresit. Ce da vina, hatro? Istoria, kada dis, istoriuli, trendi. Da s-a luat, nu-i zis, nu s-a luat, ce s-a luat. Ai ieșit la ce s-a luat. Ai ieșit la gamă, știi, bă, zalebi, da subiecte, bă. Romle, bă, zdagua nahemen, rom, martul, da, să vă spun, are martul ăsta de subiect. Ai să-i țalie să-i interesează momentul. Ai urezi, are. Radcon de sașia. Scorul de sașia. Cristof Zanus, are ce vorbe, polonul, catolic, regizor, sunt genialul. Filmi, si tot scle, mama cu tine beli, da, o tiba, romelis, gada, ti se sobrevizit, ese cu ea. Genialul filmi. Esperimi, aris, imaze, tu rari, codlote, rari, madele, rari, sitminde, rari, როგორ შეიძლება ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრების უდეს ნაწილი იცხოვრა ანგარებაში, როგორ შეიძლება გადარჩეს ესეთი ადამიანიც კი? Ну, это Удгревишвили. Турцмена, хо, просто, რა თქმა უნდა, реалурат სულ რამდენიმე ისტორია არსებობს, ხო? ხო, და აი ახლა ჩვენ ზუსტად ვართ აი იმ წერტილში, როდესაც დავინახავ დიდი სიურპრიზები გველის, რომ არსებობენ კიდე სხვა ძალებიც, რომ
როგორც ქართულ ენაში არის, რომ ყველაფერი მარტო დასავლეთზე არა აქვს ისტორიას ჯვარი დაწერილი. გესმით, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ბევრი რამ ჩვენთვისაც დიდი მოულოდნელობა იქნება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საშიშია, როგორ არ არის საშიში. ცხოვრება თვითონ არის რისკი და საშიშია ნებისმიერი ადამიანის. ერთი არაჩვეულებრივი ძველი ბერძენი კლასიკოს ფილოლოგი, ძველი ბერძნული სპეციალისტი ამბობდა, რომ ძალიან რთული იყო ძველ საბერძნეთში გეცხოვრაო მამაკაცო და ისე გაგევლო ცხოვრების გზა, ერთი 4-5 კაცი რომ არ მოგეკლავო. ჩვეულებრივი ამბავი იყო. აი, როცა კითხეს ქრისტიანობამ რა შეცვალა, აი შეცვალაო ქრისტიანობამ. Ара кацкла гахта максима. Ай заза, თქვენ ძალიან კარგად ისაუბრეთ ახლა აღმოსავლეთზეც, მე საერთოდ ამასაც გავკულწილა დასავლეთ თუ პასუხს, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვიცოდეთ უკვე და პროგნოზს ვაკეთებთ, რომ დასავლეთის ოფიციალური დასავლეთის ასეთი ქმედება გარკვეულად გამოიწოდა რაღაც გარკვეულ გაერთიანებას აღმოსავლეთის და აღმოსავლეთ რეგიონში უკვე დაიწყებოდა რაღაცა ისეთი პროცესები, რომელიც აი საჭიროებს სიტუაციის დალაგებას. მაგრამ აი თქვენ რწმენაზე ისაუბრეთ და აბსოლუტურად გეთანხმებით, ახლა ბოლო ციტატაც სწორედ ამას ეხებოდა. მე უკვე როგორ უყურებ, იცით, მე საერთოდ ხანდახან მაგ განცდა, რომ აქ პოლიტიკა არაფერ შუაში არ არის. და აი უკვე რა არის, იცი, რომ დასავლეთი პირდაპირ გვეუბნება, რომ პირდაპირ იხსნის რა თავის ნიღაბს და მაინცდამაინც მართლა ჩლიქები და რქები ხო არ უნდა დავინახოთ და კუდი და აი გესმით და აქეთკენ არის ამის წინააღმდეგ მიმართული ბრძოლა. ამიტომ მე ყველაფრის მიუხედავად ხომ ვარ იქ და მინდა ვიყო იქ და ღმერთთხოვ რომ არჩევანი ყოველთვის მასზე გავაკეთო, თუ მე რაღაცა როგორც სუსტი და ცოდვილი რაღაც შეიძლება ჩამიტრიოს და აუშვათ ამხარემ, რომ მე არჩევანი ხელი არ გამიშვედა. აი ამას უკვე პოლიტიკას კი აღარ უყურებ, მე სასახად ხედავ, აქეთ არის ღმერთი, იქით არის სატანა და მე გული მწყდება, რომ აი ამ სატანას დღეს ხო არს ფიზიკურ მდგომარეობას დასავლეთშია განდგმული. აი მართლა გულიმწყდება, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს როგორი ხიბლები ქონდა, როგორი იმედი ქონდა, რომ დასავლეთი თავისუფლებას მოგვიტანა. ანუ რა გამოდის, ეს არ არის. აი იგივე სააკაშვილთან დაკავშირებით, მას რაც კელდეგნანის დღევანდელი გუშინდელი განცხადება, მათ რაც აწყობთ ის უნდა მივიღო და კიდე იკითხე, იქნებ სიმართლე ჩემ ხარაზეა და არ არის შენს რაღაც რა. აი იმიტომ დაგისვით ეგ პირველი კითხვა. მაინც ესე ვიტყოდე, რომ არასდროს არ უნდა გავაკეთოთ აი ეს წმინდა ფილოსოფიურად, მე ესე ვიტყოდი, რომ თავი დავნებოთ ახლა თეოლოგიას, რომელიც ჩვენი საქმე არ არის და არის. არა, ეს ჩემი განცდა. არა, არა, სხვა რამე ვსაუბრობ. არანერ პრეტენზია არ აქვს თეოლოგიაზე. მე სხვა რამე ვსაუბრობ. ესე იგი, თეოლოგია დაუტოვოთ სასულიერო პირებს, ნებისმიერ ადამიანმა შეიძლება იმჟელოს და შეხედოს ამას ფილოსოფიურად. ფილოსოფიურად შეხედო რა შეიძლება. არასდროს არ უნდა ის რაც არის სულიერი, არ უნდა მოახდინოთ მისი ლოკალიზება დროს მასშტაბში, სივრცეში. სიამბლეში ღმერთი და ეშმაკი ერთმანეთს ებრძვიან ადამიანის გულში. და ის ყანა რომელიც ღმერთი არებდეს ეშმაკი ებრძვის ღმერთს სამწუხაროდ. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ღმერთის ებრძვის ღმერთი ჩვენ გვიცავს. ღმერთი ებრძვის ადამიანისთვის. დიახ, ეგ თორე სატანა ებრძვის უფალს. ორი რა არის? მაგალითად, ომში როცა ორი მხარე ებრძვის, ხო? ორივე მხარეს აქვს სხვადასხვა მიზანი. Ну, რა თქმა უნდა. ხო. არსებობს ეშმაკის მიზანი, არსებობს ღმერთის მიზანი. ღმერთის მიზანი არის ბრძოლა ადამიანისთვის. დიახ. აქედან გამომდინარე, მე მინდა რამეს გვყარო. აი, როდესაც ერთმა ბატონმა, ყანის პატრონმა დათესა, მე როდესაც გაიღვიძა და დაინახა, რომ ვიღაცას თურმე სარეველა დაუთესია და რა ვქნათო, გავმარგულოთ, არაო. ეხლა გამომიღოთ, ყველაფერი გაფუჭდებოდა. აი, მიუსაც საშუალება რომ ყველაფერი ეს გაიზარდოს. ეს არის მსოფლიო ისტორია. და იზდება კიდეს და ალბათ ახლა რაღაც გარკვეულ კომბინაციასაც მიაღწია. თვითონ დასავლურ კულტურაში არის შიდა დაპირისპირება. ორი როგორც იოანე პავლე მეორე ამბობდა, არის სიკვდილის კულტურა, არის სიცოცხლის კულტურა. თვითონ დასავლეთი იბრძვის. აი მაგალითად დღეს რო ამერიკას რო შევხედოთ, არის ფლორიდა და მისი გუბერნატორი, რომელმაც გააუქმა მთელი რიგი ისეთი საგნებისა, როგორც არის gay and lesbian status და მთელი კაცმა დესანტის გულისხმობ, რომელსაც შეიძლება ითქვას ამ
tradițeuli americi sahelit, da uțcob zola am liberalul trends. Ez are ძალიან დიდი იმედი. Sorit, mai aseti America mazlebs imets ai es ცოცხალი ტრადიციული ამერიკა რომელიც კანონი სადაც 12 წლის ბავშვი ირჩევს ხელს. Კი ბატონო, მაგრამ ეს კანონი ფლორიდაში არ მოქმედებს. Ეს თ ამერიკაში. Კი, მიდრო არა, როგორც არის არის შტატების ბევრ შტატს ისე ამ შტატებს ისეთი უფლებები აქვთ. Ai am văzut ხაზგასმით ევროპულ ევროკავშირში შემოვალ სახელმწიფოს არ დაესაზღვრება. Ბევრი რამ ისეთი შეიძლება. Კი, მაგრამ ის არ წყვეტს ჩვენთან ურთიერთობას და ჩვენ ხალინდელ დღეს დიახ. Მესმის, აბსოლუტურად მესმის, მაგრამ ის ამერიკაშიც არაფერს არ წყვეტს. Არა, ძალიან ბევრი რამ ისწყვეტს. Კი, მაგრამ ძალიან ბევრი ამიტომ ძალიან მიდის კაპიტალი მიდის დღეს ფლორიდაში. Ბევრი რამ ორად არის ჩვენ უნდა დავინახოთ. Ჩვენ უნდა შეგვიძლოს დანახვა, განსხვავება. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ჩვენ უნდა შეგვეძლოს განვასხვაოთ ტრადიციული ამერიკა ლიბერალური ამერიკისაგან, ტრადიციული კლასიკური ევროპა, არაკლასიკური. Ზაზა, აბსოლუტურად გეთანხმები, ცოტა გროგა, უბრალოდ პრობლემა იცით რაშია. ოფიციალურ მეგეუნებით ოფიციალური არის ორი დასავლეთი. Აი როგორც იყო თავის დროზე ორი რუსეთი. Იყო იმპერიალისტური რუსეთი და იყო პუშკინის რუსეთი. Magram Pushkin იყო იმპერიალისტი. Რა თქმა უნდა იყო. Არა, ის გვავიდა. Ანუ კარგი რუსეთი იყო რევოლუციონერების. Და Pushkin იყო იმპერიალისტი რეალურად. Pushkin-ი დეკაბრისტების ნაში. ხო. კარგი რუსეთი რა. Არა, მე ხუმრობით ამბობ. Კი, რა თქმა უნდა. ო, ეს მომიდა. Ამიტომ თუ ჩვენ სულიერი თვალით უყურებთ და ჭრეთითი თვალით უყურებთ, არასოდეს არ უნდა მოახდინოთ ლოკალიზება რა. Აი, როცა ჩვენ უპირისპირდებით ოფიციოს, ოფიციოზე არის ერთი. Მაგრამ ამერიკა როგორც კულტურა ამაზე არ და ესა ზაზა აბსოლუტურად გეთანხმებით უბრალოდ ამ ბევრი დრო არ გვაქვს მე საქმე მაქვს ოფიციალურ ევროპასთან გასაგებია აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა განსაზღვროს მაგალითად ჩვენ უნდა მოუძებნოთ მეგობრები და ვეძებთ კიდე და ძალიან კარგია რომ ვეძებთ იმავე ოფიციალურ ევროპაშიც არიან თავიანთი დისიდენტები რომელსაც სერიოზული გავლენა აქვს. Მაგალითად, თუმცა ვერაფერს ვუყურებ. Ერთი ჯამი არა, ანუ აი რომ მოამიხარით მაშინ. მოამიხარით ვიქტორ ორბანი მაგალითად. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, ერთ-ერთი მაგალითი იმის ხორვატიის პრეზიდენტისო. კი. აქეთან ასეთი მაგალითები დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები. დღეს არის 3 თებერვალი. დაიმახსოვრეთ. ერთი წლის შემდეგ კიდე უფრო მეტი იქნება. ორი წლის მერე. ევროკავშირი ერთი წლის მერე და ორი წლის მერე. Თავარი არ არის ევროკავშირის ოპნა არ ყოფნა. Თავარი არის რომ ევროპაში იყვნენ სწორედ ესეთი ლიდერები და ესეთი ლიდერები დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები. ერთი წლის მერე. დღეს თუ 2 და 3-ია, ხვალ 5 და 6 იქნება. ესეც უკამათოა, ზაზა, რა თქმა უნდა, 30 წლის წინ. 25 წლის წინ, როდესაც სერბეთის ომი მიმდინარეობდა, მაშინ ერთი ადამიანი არ იყო ხმის ამომღები. ნახეთ რა განცხადება გააკეთა პრეზიდენტმა ხორვატიის. ხო, ხორვატიის პრეზიდენტი დღეს იქცევა როგორც ჭეშმარიტი სერბი. კი. აი, ხო ხედავთ როგორ სერბები ხორვატები გახდნენ და ხორვატები სერბები. მაგრამ ნახეთ ძალიან დინამიურია ქმედებები უკრაინაში. ძალიან დინამიურია ეს დაპირისპირება, იმიტომ რომ გამოდის რომ მთელი მსოფლიო აბსოლუტურად, ხო, გაერთიანებულა თავისი საბრძოლო იარაღებით, ნუ ამ ეტაპზე მაინც და ხვალ რა იქნება არავინ ვიცით, ებრძვის ერთ სახელმწიფოს. მოდით ესე ვთქვათ, მსოფლიო არა. Მოხდა დასავლური ოფიციოზის უპრეცედენტო გაერთიანება ნამდვილად და იაპონიაც ჩართულია ამ გაერთიანებაში. იაპონიას და გარკვეულად დასავლურის ნაწილია, მაგრამ აღმოსავლეთის ისეთი აღმოსავლური ძლიერი მოთამაშეები, როგორც არის ჩინეთი და ინდოეთი, ამას უყურებს როგორც დამკვირვებელი. კი, შორი. აი ეს არის ძალიან საინტერესო. ძალიან ხო და ძალიან ანუ ვერ მოხდა შერტებულმა შტატებმა ვერ მოახერხა სოფლიო აზრის კონსოლიდაცია. მან გარკვეულწილად მოახერხა დასავლეთის პოლიტიკური. მან მოახერხა გერმანიის შეჭმა, მან მოახერხა ევროკავშირის. მან მოახერხა ევროპის პოლიტიკური დასავლეთის გარკვეულად კონსოლიდაცია, მაგრამ აშკარად გამოჩნდა რა, რომ აი ამ ისტორიულ მოვლენას, რომელსაც შეიძლება უკრაინული ომი უწოდოთ, ვან უკრაინის ომი. აქ არის მინიმუმ სამი სუბიექტი.
ori subiecte eurozu sertmanet, holo mesame, are locul să amcurubele. Ești ani zalem nișnulovan. Amitom saciluva, ide verti conflicti, da, ide vertim scuerpli. Amitom are saciluva, yeah. Scuerpli. Și el mai se costalian srapi, naut spatevi. Da, ai indoiti, am cineti, e cu sro, pro indoiti, scadevi, am cineti, rom, ai mandainaha, agresorii ce-și mărăti sahe. Romeliți, și ai ese tip, îmi scuerpli, romeliți, zic neba, mitanili, tau su plebis, sam scuerpuloze, mașa e libera, asneret, are sa misi, imedi, rom, șecras, metanaglebat, muahtercos, soplio, consolidați, s-a plus consolidați. Ai să-i sacrătulți rolul. Ai solid sacrătulul, am istris are să-i ceru. Rom, istă, tavis, druze, șeu că tot se-i ceru. Ai nahot, rogogam, ta domnule, ne vedeai ca mem de a pata la amunare, de a ghicit, ai tu mi-o tăiat. Ibato nu? Ese e un catșavat. Rast armuat geneni zalebi, romlebiți ase erevian, uțho sahamțiputa sașinau sahmeși, jurnalistii scritua. Respondeți, ardeva sahe, tu mihtevi. Cațobriubisim treps, cațobriubis treps, am situis pirdapirim nișnolobit, isini miznati sahamen, havela schvahalhis genocid, parantis teli musahleobis erti gansas rulic gupis gamoklebit. Ești gupim cidrota, dacă avșe rebuli, șerte buștate psada, Europa stan. Tam teli zalit mi iltuis, sopliu batanobisken. Zogadat me mas, upro euro-americul imperialism svucodebdi. Tavar damkrol zalas, mașic, armuadgens, americi șerte buli statebi. Șeizle bait cu as, sahem tipogadat realeba, sahartoloșic imarteboda, okeanis gahmidan. Americi șerte buli statebi, nu e hamihtebitu, sahem tipom dimnis, peikeris, iradi, munacilobida, bușis, lotua, kurthevit. Oficialuri da savletim, hedolobașim, maxheli suplebebida, ara halhi, ebruzis, hovelgar, eromul modraobas. Mati mizania, ganat guron, eris neba, saertot, tașeknan, ertianim, soplio, conglomerati, satavășim, soplio, heli suplebit. Esahalim, soplio, esrigia. Misi arsi, misi arsia, sabulu, damurcileba, teli planetis. Da, și unde nu e saris, romul cel sicit, romașin, site-ul taravinar sau brubda, am temevze, e saris, otmoza tomet, lese interviu, bata, zvier, m-am sahul de asi, da, e hlave, firmul asta. Nu, nu, e cu atât, pirmele anti-dasauluri, discursi romelis gașta, e sigur, atmoza, otmoza tomet, celi, da, am putut să zic, da, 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 ზუიადისტები იყვნენ პირველები, რომლებიც გამოვიდნენ დასავლეთის წინააღმდეგ. Აი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Და აი, რითა იხსნება დასავლური დემოკრატიის გულგრილობა კანონიერად არჩეული ხელისუფლებების დამხობის მიმართ. ისტორია მეორდება და იმიტომ კითხულობ. დიახ, ხედა როგორ 2008 წელს რო ზუიად გამსახურდია ყოფილიყო. Რა თქმა უნდა, ომი ესე არ დამთავრდებოდა. Და ომი არც იქნებოდა და მიჩნევა. Ეს მეორე საკითხია. Ხო, არა, ნამდვილად არ იქნებოდა ომი, იმიტომ რომ აი მთავრობები, რომელთაც თქვენ დემოკრატიას, დემოკრატიულს უწოდებთ, სინამდვილეში კარგახანია განუდგნენ დემოკრატიას. დემოკრატია იქცა ცარიელ სიტყვად, რომელსაც თავის წინაშე, რომელ თავის ნებაზე ატრიალებს დასავლეთის მთავრობათა ამა თუ იმ პოლიტიკური ინტერესის შესანიღბავად და ერთ პატარას კიდე ნუ რა უკაცრავად რა ну საკმარისია მე მგონი რისი თქმა მინდა ბატონო ზედ გამსახურდია მე პირადად მაგალითად არა მხოლოდ მე როგორ დავიჯერე რომ მარტო მე 88 წლიდან ამ თემებზე გვესაუბრებოდა მესაუბრებოდა და მე მაშინ ხშირად ვამბობ ვიყავი ხიბლებში დასავლეთის და არ მესმოდა გადიოდა წლები და მე სულ სხვანაირად უყურებ ხა დღეს და უკვე კარგახანია მოვლენა ის ნახეთ და ეს ძალიან აქტუალურია დღეს ნახეთ სახელმწიფო ესე იგი კანონიერად არჩეული ხელისუფლების დამხობა ხომ ეს მოხსნილი დღის წესრიგიდან არ არის და ეხლა საიტკენ მივდივარ ამში ცარიელი მაცურების ქვეყანაში და ეს ესეა ხა საქართველოში არის გაჭირება რაც არ უნდა ორნიშნა და რვანიშნა მატების ქვეყანა ვიყოთ და რაც არ უნდა გვითხრან ხან გვეუბნებიან რომ ძალიან კარგები ვართ ხან ტუქსავენ კუთხეში გვაყენებენ
da acaris ai rogori ori momente. Ai am ceareli maturi biscuit, anasi, ho, șemodis didi puli, didi puli, ezerasul zgulis, mă ram nici nu luba, ha beișul ikne, nace bikne, va tu rada erkmevat. Așele bam teme bi se ese ashlit, ai mitam rom, am așele bat, zalian sudin am mokos centuis, abat metahme, ho, es, elaperi, moxnili, arari, dres, elaperi, aris imaze, agebuli, tu rasit, uian, ai brugut, batan zuiade ambos. Oficialul dasavleci, am euro-americul dasavleci, dar America, Europa s-a țarit, dar suntem micuri, rom, rogușeile, stiton european, am de nimuit minus de aitanos. Igive ucrainis conflicti, etc., mergi zahlim ca da. Toghiuci cu ene sume gunorul mare la parac da aitan, da, Jerome, Jerome, Ierco, da. Visa cuc minari, cu Jerome izbralim, trebuie, oi, da, s-a atrelep, de tu ești muic, e camine, bă, ho. Acidan domn din era, risit caminda, șepnul situația și rațul pe am din hani, am zad de boda, dar cu el am nicio dată, titon ucrainez, hele suplemamat, dar rat cum au unda, da sau legirom, e sașinele, ba, dat real de boda, dar am din ucrainele, bau și mohuți, adamiani, da, ihoce boda. Dar mere sa acașum, nahe trugori, ahiere bagaketa, me, duha vitom, kremlis agenti, ica urma, agente, ma gamumușes, sa cartoluși, anu, pirda, perimitom, gamumușes, Zelenski, ucrainidan, roma care uluba muhtar, ai, meti raha unda muhtes, zazaruce, naravis clitotes, probleme bida, ce ta seriozulat, da, pictet, anda, ratom vartajam su, mlitmele, esari, nacarke, kiobada, esari, si diplomat, iar rusul gamat ca și vașim și nașim. Ragat să șenți cu unde conde să am ți pe obriu, et cui ih mama vă, erti ragat să, SS are, es ce mtus mi ugebele rom, pievaceros, chiar gibrdzana s-o gurt monas da, și nu cum tot mi a ischlit o agda, ici de are, es ele pericot, am magazin, es rumara periara, ut ca ok, și de ocupație, ze rat, nu, n-am dulat horții el de bada, es arabul soplebi, da, ara captul soplebi. Iri deba oficialura da sople cartuli sopeli nadgur deba da amas investiția sute deba. Ai es oile perierat me zalion didi mis inașe mac investim tero gamot stili guav. Și un dici trogoria da savleti tu es mis interesia da ide vertiram. Mădă nu odbrăie ce e trebuie, că mi-a rucat de am temnaze, tu rog aușu ebde, uhecne bădă sau bare, jurnalisti, rom, Japonia ze upro meti bavshu, 500000 ze meti bavshu Iraqshi, radgan tken Iraqi aksenet. Moqalit Iraqshi. Tken chven anu Amerikas es gvigirda, itset ras pasukhobs. Es mzimia, magram gvigirda, am dros araperši ar ugirda. Ega mozi. Siriaze ro araperi tva Libanze, dia. Ud radgan zhuat baton zhuat vakhsenet, iset gavkhsenot ro 88-89 tslebshi sva problemebi idga. Batonul Zviadma, Sahara Pontis, Hrilobaze, Rodisac, Sahara Pontis, Kaecino program, Matkoaru, Abhazem, da, Usem, su Arčer, de bat, Hrizdac, su Aucalien, Carmutgen, Iliariu, Cetla Hazat, Gazdev, su Am. Abhazem, da, Usem, su Aucalien, su Aucalien, Rusetiu. Anu, îi vei rodi să transcamcase magistrali, unde așa ne buli co, co să cartoluși. Problema nu e cu ertele, tău are probleme, nu demografiul. Da, hipati, mașin modiu de rusete din. Amitom, ima imperiuci, zviat cam să curdia. Ii cu anti antirusului. Anti sabcheuri, ai zis, pirat, olandez meugne buda. Ara, ai nahet mașin ertele. Sabcheuri, avșeri, rogurse, rusete, modernize buli imperia. Anu, e ca ugur de rachteva. Anu, mașin, hipati, iho ruseti, da, da, ruseti, iho agresori, da, cam să fie nahet, ara, vinde am horas, am bopsit, cam să fie nahet, cam să fie nahet, telepatosi, iho mimartole, soret, ruseti, stina, am dec, da, promet să-ți zic, uite, că e zalem, e se gamul, e curibă, trebuie să-i mă țin în momente, tanem de conjuncturi, stau altă hetit, ho, ca să cu trebuit. Rote să zic mai bine, ba naționalul nu se rezolvă. Iți pierd apina, o zvedem când scurt de aro. O să-mi stă abhazem, să arcim de bătare în elidat, să o intoro. O să-mi stă abhazem, să o cant gaz ruset. Anu, mașin, schvanei rad gad, NATO-i cu auțele belinde, anu,
Zuet gams hudes, tauri, bzola, desco bzola, rusetistina. Magram, rudesas mandainaha, rom, tasauletma, chakla pe escoloperi, tasauletma daniba ruset, escoloperi, ați spus, mandakarga, amodrus, tasauletis, ai spus, ai spus, ai spus, ai Isini განაგრძნობენ კონფლიქტების გაჩაღებას კავკასიაში და მაშინ არაფერი არ იყო. Ნახეთ, მაშინ არ ჩეჩნეთი იყო ჯერ, იმიტომ რომ ელცინი იყო თვითონ ამერიკანსკაი შტუჩკა. Ჩვენ ვდგავართ ამ კონფლიქტების დიდომში, გადაზრდის საფრთხის წინაშე. Ასეთ ომებში ვერც ერთი მხარე გამარჯვებული ვერ იქნება, ხოლო დასავლეთი მოითმობს ხელს ახალი ომის ალზე, ზვიადის გამონათქვამია. Ისე რომ, როდესაც საუბრობდა, მე ყოველთვის ხე ჩვენ გვესაუბრ და ახალგაზრდები ვიყავდა ეს ყოველთვის ხას უსვამდა რუსეთთან არა ეს იყო საბჭოთა კავშირი და ნუ მაშინ კრებლი ნუ მაშინ კი არა ხა მთელი ბურჯი რა თქმა უნდა მაგრამ არა ქართველების ძალიან დიდი მეცადინეობის გარეშე ეს არ ყოფილა ხო რატო იყო ხა საბჭოთა კავშირი ძლიერი სტალინი გავიხსენე აქედან გამომდინარე რისი თქმა მინდა მას სულ სხვა დამოკიდებულება ჰქონდა რუსეთთან აფხაზეთთანაც სამაჩაბლოსთანაც იმიტომ რომ ცხინვალში ბატონმა ზვიადმა გამიშვა სოხუმში ბატონმა ზვიადმა გამიშვა მახსოვს ბატონმა შოთა გორგოძემ ერთად ჩავფრინდით სოხუმში და იქ შოპმენი წმინდელია მართლის საზოგადოება მისი ეს დამოკიდებულება ეხლა სულ სხვანაირი იყო მაშინ აბსოლუტურად და მე დღეს მესმის მე მაშინ არ მესმოდა თორემ მე დღეს მესმის უფრო მეტით კავკასიური სახლისთაობაზე ამბობდა რომ და წმინდა სეროველის აი სიტყვებს ემთხვევა ჩვენ სულიერად უნდა გავაძლიეროთ რუსეთი როგორც მართლმადიდებლები და რუსეთთან ფიზიკურად უნდა გადაგვარჩინონ ჩვენ აი ამ არა მართლმადიდებლურ სამყაროში ისე რომ დღეს ეს ყველაფერი აქტუალურია მე რატო წავიკითხე რომ ამას 92 წელს საუბრობდა ეს არის დოკუმენტი მისა ინტერვიუ და მე ამ 88 წლიდან აი ეს თემები მახსოვს და მაშინ მე ამას ვერ ვიგებ. Ну, ის რა, ეხლა ეს ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რას ვთქვით. ძალიან სერიოზული რამ არის. Მე მაჩემც მაგალითად აბსოლუტურად ცნობია ახალი რა თქმა უნდა. Იმიტომ რომ აი მაგალითად აი პლატონში არსებობს აი პლატონის სპეციალისტები ამობენ და ეს გავრცელებული აზრია რომ არსებობს პლატონი ოფიციალური და არსებობს პლატონი ეზოტერული. Როგორც ჩანს, ასევე არსებობს ზვიადი ეზოტერული და ზვიადი, რომელიც იცის ყველა, როგორც ისტორიული ფიგურა. Ხო, მაგრამ ეს უკვე ეს უკვე მესმის, მესმის, ანუ ორი ზვი, არსებობს ორი ზვიადი. Ის ჩემთვის იყო დაუშვათ, ხო, მაგრამ ეს უკვე ოფიციალური ზვიადი. ერთი არის ზვიადი, რომელიც ებრძვის რუსეთს, რომელიც არის ის დავითი, რომელიც ებრძვის გოლიათს. Და არის მეორე ზვიადი. Აი რუსეთი, მე რა პოსტავასა და რუსეთი როგორც ეგეთო. მე არ უბრალოდ ეს არ ვიცოდი. მე ალბათ ესე იგი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, კი ბატონო, რომელიც მე ალბათ უნდა გავიაზროთ მომავალში. Და იცი და ეს რატო უნდა გავიაზროთ, იმიტომ რომ ეს შეიძლება ხო მე რა განცდა მაქვს რომ საერთოდ მე-18 საუკუნეში გავბრუნდება ბოლოს ინდენსიზალ დასავლეთი. სამწუხარო და ამას დასავლეთი აკეთებს და ყველაზე დიდი კრემლის აგენტი თუ ვინმე არის დღეს, სწორედ დასავლეთია. Ანდა კიდე რა მაინტერესებს, რა კითხვა, ორი კითხვა მაქვს თან.
როცა მევსა უბრალოდ კელი დეგნაზე და დასავლეთზე კელმის აგენტი ვარ. როცა ხალხი ზალასა უბრალოდ ისინი დიდი ქართველები რატო არის? არა, ისინი ქართველი აგენტები არიან, რა თქმა უნდა, ისინი ქართველი აგენტები არიან. ერთადერთი ვინც დამამშვიდეთ. ერთადერთი ვინც ვისაც შეუულია კელი დეგნაზის ლანძღვა და არ იქნება კრემლის აგენტი, ეს არის ნიკა გვარამია. აჰა, ნიკა. ეს არის ჭეშმარიტი ევროპელი. ხოლოს ნიკა გვარამია. სარკაზმი, რა თქმა უნდა. არა, დღეს ხოლოს ნიკა გვარამია. უფლებამოსილი. ევროპელი. დანარჩენებმა უნდა დავამტკიცოთ. ჩვენ ვართ თუ არა? ვართ თორე ევროპელი. არა და რატო უნდა დავამდო? კავკასიელი ვარ მე, ვარ ქართველი და ვარ კავკასიელი. არა, მე. ხო, ისე. იდენტობის ისე ვიმეორებ, როცა ცხონებულმა პრემიერმა თქვა რომ ვარ ქართველი, მასთან ვარ. და გერმანეფაცაციამ უპასუხა რომ მე ვარ ქართველი და არავითარი მასას ადამ. ეს არის ისტორიული ფრაზა გერმანეფაცაციამ. მასოს, კი. ვარ ქართველი და მასთან ვარ ინდოევროპელი, არა ევროპელი. მასას ადამ. ხო. არა, თელავე რა არის, უყურეთ, ახლა არსებობს ნებისმიერი კულტურა, ნებისმიერი ნაცია, ნებისმიერი გადის სხვადასხვა ეტაპს თავისი ისტორიის. იყო დრო, როდესაც ჩვენ ვიყავით იმაში, რასაც ვქვია ბიზანტიური, თქვა და ასე სოფლის. შემდეგ იყო ვიყავით ისლამური ქვეყნების გარემოცვაში და ჩვენი მეფეები სპარსულად წერდნენ, მღეროდნენ, წერდნენ სპარსულის გავლენით, მაგრამ ამავე სპარსელებს ებრძოდნენ. ხო? დადგა დრო, როდესაც შევედით აი ამ იმპერიაში და ილიამ თქვა ის ცნობილი ფრაზა, ხო? ხმლისა და გარჯის შესახებ. თუმცა ილიას როგორც არ მოედგენათ, იცით, ევროპელობა რუსეთის გზით. აი, მართლა თუ ვინმეს ჰქონდა ეს ყველაზე უფრო კონსერვატიული და არარადიკალური ხედვა, ეს იყო ილია ჭავჭავაძე. ამ თვალსაზრისით. ანუ განსხვავებით სოციალ-დემოკრატებისაგან, რომლებიც უბრალოდ ვერ ხედავდნენ, აი, 26 მაისს სამი საათით გადაიდო დამოუკიდებლობის ხელმოწერის აქტი, რატომ? კაკი წერეთელს ირაკლის სხვა ირაკლის წერეთელს არა ნატოელი. სამი საათი ქონდა ისტერიკა, რომ როგორო ვიგუბით ბალშოვი რუსკოი დემოკრატია. მე რუსეთის სოციალისტური დემოკრატიული პარტიის ლიდერიო, საქართველოს დამოუკიდებლობაზე ხელი როგორ გამოვაწერო? Ну მაშინ ისეთი კონიუნქტურა ცნობილი ის არის რა, კონიუნქტურა იყო ისეთი, გერმანიამ გვაიძულა, რომ მოგვეწერა ამაზე ხელი. სხვაშორის ძალიან საინტერესოა, კაკი წერეთელი 56 წელს გარდა იცვალა, როგორც სტალინი თუ არ მეშლება და მისი არქივები მაგ ნანახი სტენფორდში, სერბულის უნივერსიტეტში, ჩემმა კოლეგამ ლაზარ ფლაიშმანმა, სტენფორდის უნივერსიტეტის პროფესორმა მაჩვენა მისი არქივები. არ გაინტერესებს სად არის მისი არქივები დაცული. არის ესეთი განყოფილება მასონური არქივების. და იქ არის კაკი წერეთელი იყო ძალიან ცნობილი მასონი. ჩვენი ეროვნული დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლების რამდენიმე პირი იყო ძალიან სერიოზული მასონი, მათ შორის ევგენი გეგეჩკორი. და როდესაც ის გარდაიცვალა, გრიგოლ რობაქიძეს აქ ეგეთი მოგონება და მასონებმა გვირგვინი მოიტანეს და ღმერთო, რა საოცრება არისო, ევგენი თურმე მასონი ყოფილა, მე არ ვიცოდიო. და მთელი ამბავი რა არის? ნაციზმის პერიოდში ევგენი გეგეჩორმა მხარი დაუჭირა ჰიტლერს. მას გრიგოლ რობაქიძემაც. კი, ხო, მაგრამ მთელი ამბავი რა, ჰიტლერი იყო დაპირისპირებული მასონობასთან და მასონების ასევე ჰიტლერთან. და რა სამოს რობაქიძე? და მასონებმა მას ეს აპატიესო. მიუხედავად იმისა, რომ ნაცისტი იყო, იმიტომ ქართულ ემიგრაციაში შეიქმნა ესეთი ქართული ფაშისტური დარაზმულობა, ეს ერქვა. და სხვათაშორის ნოე ჟორდანიაც შედიოდა. უფრო მეტიც, ეს ძალიან საინტერესო ფაქტია. იმიტომ რომ იმედი ქონდა, თუ რაღაცა ხიბლი იყო. იგივე ბატონო ზვიადმა 1970 წელს თარგმნა მაინკაფი ქართულად და გადაბეჭდა და დაკომდა ჩვენს ახლობელს მიუტანა. თუმცა ეს იმიტომ არა რომ ფაშიზმს და იმას ამართლებდა. ბატონო ზვიადისთვისაც ისე როგორც პირველი ეროვნული მოძრაობისთვის გერმანული ნაციზმი იყო გარკვეული იმედი რომ აი ჰიტლერი რომ მოვიდო და საქართველო გახდებოდა დამოუკიდებელი. ხა მეორე მომენტია რამდენად სწორი იყო რამე, მაგრამ ესეც ხდებოდა. ამაში თუ დაგეთახვებით რომ სულ სხვანაირად საუბრობ და ის და ოფიციალურად მე გეუბნოთ რას იყო გარეთ არ არის ეს ჭორო ხო იცით საქართველოს ჭორო არ არის როდესაც მან გაბრიელ ჯაბუშანურის პოემა სტალინის შესახებ წაიკითხა
sașnele anti Stalin miște eco. Batmen zvat cu toți gaha zaudaro. Is omi are cu ce nu e omi. Am tot pilula darga im. Otrul tersmat. Cel schrama is pilula darga im arta aglumi. Batmen zvat agzales. La to agzale im toro. Is un omi are cu ce nu e omi. Misi. Nu tu mă ai ratcam de asta. Mașină de imperii somi, care ratcam da da. Ar mai fi ceva gizianu, se ca rom turme sau știu că avșoșar muge omi de Stalin da. Ar fi să prângeți mă da. Ratcam da. Cuela e bizuș arsulis. Cuela e bizuș arsulis. Și acum să zicem că orice alibi e scovit. Cei care sunt nerșici, cei care mănâncă Berlin sunt nerșici. Memorial Day are este. Da, ik șer am acolo pentru ureb. Ce bați armodgina, roes umi, s-a făcut acolo, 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 s-a făcut să prângeți sarul mod general da, nu eșa, acum am deschis niște noro, eșe cost alinis piradi, caprize, talianu cuarta de gol, de gol să asemeni talianu cuarta stalini, rote să ormuzat textmente cele șem de piradi. Te zvii adgam să curde să talianu cuarta de gol iroi. Ormuzat textmente șem de rote să spui la ciamu vidă, de gol stalinis, das poibis mere nu să camuitanis mauzoliu midan, man muitxova stalinis a plătuanu misuliu. Mi e unul zraic la tehla, nu aș fi dar ar mi e unul, dar ar fi potul de evs, gaz, talin s-a plăcut în deguli, hirsebis, gestit, te curezi de gaz, Nikita Hrușov. Nu mă sa sahe. Ai talmă mi dreni. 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 Da, pirandat Stalin ma Moscovshi gauksna tsminda Ludovikos eklesia. Sadats qolzge dadioda mesaze. Samtsokhero zalyan chota dro rcheba. Kho degulma tavis khriv. Guachuka is ganzi romelis ekhla aris. Dges ratkma ro mara mati pirdo balanari kanuni da arguis, itro ar sheileboda ganzi romelis aris kvis territoriaze ikunda darches. Es iqo piradi mati urtiertoba. Riz gamut, riz ganze are. Ei, Stalin s-a săcurit bă, atunci unda. Ertea de tira azi ați văzut. Stalin s-a degulis. Degul, rat, da, is, es urtir tobis da. Am urtir tobis. Riz gamut, s-a prângeț ma naciuca coaliției ceuri statusi. Rom, es omi, germanele ma, s-a prângeța na țartus. Țartus. Mașii rodezați, Stalin gratan, ibuzo de prangul corpusi, exa satasiani. Ma da, să. Cum a gării? Bate. Nu urzi să zic cu ea. Bate nu zăză să am tăcut pentru că ce ai sval de gule pe birat modis ai am zâns asociat cu Eurocavșeris candidat obastan dacă avșerat eseti șeurat opelia că gîrs gîrs se bescune nebismeri cartolistui da eronului chelis suplebistui ai ramodis da sableti dan sicete bida valde buleba, romelic onis, ai amaze, dalian, sa interesu am zeluba, da, ime cvitove, prom, vestum, vedu. Esi se te grmate ma. Șem de căciune sa uvare, mi uzună ta aiem sa akitas. Dalian, gargi. Da, martat, se te sa interesu sa uvare gamu guida, din madluba. Gem și dobebit. Da, me ce ma urebăz nasmenul, scu, iram de vim și dobebit, droebit.